საქართველოს რუკა აფხაზეთისა და ცხინვალის გარეშე რა სკანდალში გაეხვა რუსეთის საჭადრაკო ფედერაცია. მაია ოთინაშვილის საოკუპაციო რეჟიმის ტყვეობაში რჩება რა კეთდება საქართველოს მოქალაქის გასათავისუფლებლად. სამშენებლო კომპანია სვეტის ხელმძღვანელებს ბრალი ოფიციალურად წაუყენეს, როდის იმსჯელებს სასამართლო აღკვეთის ღონისძიებაზე. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მოამბეს 18 საათზე. ჭადრაკში რუსეთის ფედერაციის წარმომადგენლები სკანდალში ეხვევიან. ბათუმში საჭადრაკო ოლიმპიადის ფარგლებში მათ შემდეგი ოლიმპიადის სარეკლამო მასალა დაარიგეს, რომელიც ქალაქ ხანტი-მანსიისკში უნდა გაიმართოს. სხვადასხვა მასალას შორის კი იყო საქართველოს რუკა, რომელზეც ჩვენი ქვეყანა აფხაზეთისა და ცხინვალის გარეშეა დატანილი. საკითხს უკვე გამოეხმაურა საქართველოს ჭადრაკის ფედერაცია და მომხდარი მიუღებელ ქმედებად შეაფასა. როგორია თავად რუსული ფედერაციის განმარტება? გეგი კიკაბიძე განაგრძობს ბათუმიდან თემაზე საუბარს პირდაპირ ეთერში გეგი გისმენთ. პირველ რიგში სანამ რუსეთის ჭადრაკის ფედერაციის გენერალური დირექტორის მიერ გაკეთებულ განცხადებას მოვისმენდეთ, აღსანიშნავი ფაქტია ის, რომ ეს საჭადრაკო, ოლიმპიადის საჭადრაკო საერთაშორისო რუკა, რომელზეც საქართველო იყო აფხაზეთის და ცხინვალის ტერიტორიების გარეშე, აღმოაჩინეს ქართულმა მოხალისეებმა, რომლებმაც დაუყოვნებლივ შეატყობინეს საორგანიზაციო კომიტეტს ოლიმპიადის, საორგანიზაციო კომიტეტმა კი ჭადრაკის ფედერაციას და ამის შემდეგ გააკეთა განცხადება საქართველოს ჭადრაკის ფედერაციის პრეზიდენტმა, რაც შეეხება თვითონ რუსეთის ჭადრაკის ფედერაციის გენერალურ დირექტორს, ის ჩვენთან საუბრისას საკმაოდ ცინიკური იყო და მან თქვა, რომ ეს იყო ტექნიკური შეცდომა, რომელიც მოუვიდა დიზაინერს და ამის გამო იხდიან ბოდიშს, თუმცა აქვე მან დაამატა ისიც, რომ ზოგადად ჩვენ რა პრეტენზიები გვაქვს, ოდესაც ამ რუკაზე ჩვენი ქვეყანა და ჩვენი საქართველო ძალიან პატარაზე ჩანს, როგორც ჩანს, მან ეს ცინიკურად ჩათვალა და ძალიან ისე ალმაცერად აღნიშნა ეს ფაქტი საუბრის მსვლელობისას, თუმცა ბოდიში მოიხადა. რამდენად მისაღებია მისი ბოდიში ამასთან დაკავშირებით ბოლო წუთებში გააკეთა განცხადება ზურაბაზმა იფარაშვილმაც, ევროპის საჭადრაკო კავშირის პრეზიდენტმა, რომელმაც თქვა, რომ ეს არის მიუღებელი, შემდეგ ის მას ასევე გაესაუბრა პირადადაც და პირადი ბოდიშიც მიიღო რუსეთის ფედერაციის გენერალური დირექტორისგან. როგორც კი ჩვენ გავიგეთ, სასწრაფოდ ამოვიღეთ ეს რუკები ხარებიდან, მე დაუგავშიდე რუსეთის ფედერაციას, ოფიციალური პროტესტი გამოვთქვი, მათ მითხრეს, რომ სამწუხაროდ არ იცოდნენ ამის შესახებ, მათი მიზანი იყო მხოლოდ ხანტი-მანსიისკის პოპულარიზაცია. ისინი ბოდიში ხდიან ამ გაუგებრობისათვის და გაარკვევენ თუ რატომ მოხდა ეს გაუგებრობა, მაგრამ მოხდა ესეთი ინციდენტი და ისინი გამოთქვამენ წუხლის ამის შესახებ და იხდიან ბოდიში. Не случилось ничего. არ მომხდარა არაფერი. დიზაინერმა ეს რუკა ინტერნეტის დახმარებით დაამზადა და არ მიაქცია ყურადღება დეტალებს, სადაც საქართველოს საზღვრები არასწორად არის აღბეჭდილი. ეს არავის შეუმჩნევია დამზადების პროცესში. თქვენ ეს შეამჩნიეთ, რის გამოც ჩვენ ბოდიშს გიხდით და რუკის გავრცელებას ვაჩერებთ. ჩვენ პოლიტიკაში არ ვერევით და მხოლოდ ჭადრაკით ვარ დაინტერესებულნი. ახალი რუკის დაბეჭდვაზე არ ვფიქრობთ, რადგან ოლიმპიადა უკვე დასასრულს უახლოვდება. კითხვაზე შეიცვლება თუ არა რუკა, რომელიც გავრცელდა, პასუხად მივიღეთ, რომ არა, რადგანაც ხვალ უკვე ოლიმპიადა სრულდება და ამის საჭიროებას რუსული მხარე და ჭადრაკის ფედერაცია ვერ ხედავს. რაც შეეხება ერთ სასიამოვნო ამბავს, აკაკი იაშვილი გახდა ფიდეს ვიცე-პრეზიდენტი, ასე რომ ეს არის ერთ-ერთი პოზიტიური ინფორმაცია, რომელიც აი ამ ჩართვის მსვლელობისას მე თქვენ მოგაწოდეთ. რა თქმა უნდა, ჩვენ დღეს თემაზე ვიმუშავებთ და განვითარებული პროცესების შესახებ დაუყოვნებლივ მოგაწოდებთ ყველანაირ ინფორმაციას. მადლობა ბათუმიდან გეგი კიკაბიძე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. საოკუპაციო რეჟიმის ტყვეობაში რჩება საქართველოს მოქალაქე მაია ოთინაშვილი. ცხინვალის ციხეში მოთავსებული ქალი დღეს წითელი ჯვრის წარმომადგენლებმა მოინახულეს. ოჯახისთვის მიწოდებული ინფორმაციით დაკავებულ სხეულზე დაზიანებები არ აღინიშნება. ნინო ფისაძე განაგრძობს თემაზე დეტალებით საუბარს პირდაპირ ეთერში. ნინო გისმენთ. დაახლოებით 9 საათის განმავლობაში იმყოფებოდნენ საერთაშორისო ორგანიზაცია წითელი ჯვრის წარმომადგენლები მაია ოთინაშვილის მშობლების ოჯახში. მათ რამდენიმე წუთის წინ დატოვეს შავშების დასახლება. წითელი ჯვრის მეშვეობით ოჯახმა დაკავებულთან გაატანა დედის წერილი, რომელიც მაია ოთინაშვილს ოკუპირებული ცხინვალის ციხეში დღეს გადაეცემა. რაც შეეხება დე-ფაქტო ცხინვალის საინფორმაციო საშუალებებით, ერთ-ერთი საინფორმაციო სააგენტოთი
გავრცელებულ ინფორმაციას და მაია უთინაშვილის ფოტოს. ამის შესახებ ოჯახის წევრებმა ჩვენგან შეიტყვეს, მათ ნახეს ფოტო და გაეცნენ იმ ინფორმაციას, რომელიც არის მოყვანილი აქ. ადგილობრივი ჟურნალისტების მეშვეობით არის ინფორმაცია გადმოცემული და სადაც ნათქვამია, რომ მაია უთინაშვილი თავს კარგად გრძნობს და ის არ უჩივის ჯანმრთელობას, მას ჰყავს ადვოკატი და ასევე თარჯიმანი გამოუყვეს. იქვე წერია სტატიაში, რომ მაია უთინაშვილი ამ დროისთვის იმყოფება ოკუპირებული ცხინვალის ციხეში. ეს არის ინფორმაცია, ბოლო ინფორმაცია, რომელიც ოჯახს აქვს. რაც შეეხება წითელი ჯვრის ზარს, რომელიც დღეს წითელი ჯვრის ორგანიზაციის მიერ უნდა განხორციელებულიყო და ოჯახის წევრებს მიცემოდათ საშუალება, რომ ტელეფონით დალაპარაკებოდნენ დაკავებულს ჯერჯერობით ახლობლებს ეს საშუალება არ მიეცათ. ძალიან შეცვლილია, გამხდარია. ეტყობა, რომ საერთოდ ძალიან ძიმე მდგომარეობა გადაიტანა და ძალიან ისეთი დაღლილი, საერთოდ ნატანჯის სახეა აქ ციხეში. 10 დღიანი ისა წინასწარ პატიმრობა აქ მისჯილი. ახალი გადაღებულია ნამდვილად. ეს ტანსაცმელი ეცვა, როცა გაიტაცეს და წაიყვანეს. კიდე რა ვიცი, ძალადობის კვალი სახეზე ერთი შეხედვით არ ემჩნევა, არაფერი არ ჩანს. ეს ჩვენთვის უკვე ძალიან კარგია, რომ მივხვდით მაინც, რომ ხო, ცოცხალია და უვნებელია. ოკუპირებული ცხინვალის ადგილობრივი მედიის წარმომადგენლებთან დაკავებული ამბობს, რომ მას კარგად ექცევიან, მის ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია და მას სახლში დაბრუნება უნდა. მადლობა, ეს ნინო ფისაძე იყო. მაია უთინაშვილის გატაცების საკითხს ევროკავშირი აქტიურად ადევნებს თვალყურს. ამის შესახებ საქართველოში ევროკავშირის ელჩმა განაცხადა. კარლ ჰერცელის თქმით, ფაქტების დასადგენად და საქართველოს მოქალაქის გასათავისუფლებლად მიმდინარეობს აქტიური მუშაობა. უთინაშვილის გატაცებას ქართველი პოლიტიკოსებიც ეხმაურებიან. ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია არის საქმის კურსში. მუშაობენ სხვადასხვა მხარეები იმაზე, რომ დაადგინონ ფაქტები და მოხერხდეს და ხელი შეუწყოთ ჰუმანიტარული ზომების გამოყენებით მის გათავისუფლებას. მის პირად მდგომარეობაზე ვერ გავაკეთებ კომენტარს, რადგან ფაქტები არ არის ცნობილი. ახლა ვცდილობთ, რომ კონტაქტი იყოს მის ოჯახთან და პირველ წყაროსთან. აუცილებელია დასჯა მოძალადეების, დასჯა იმ ადამიანების, ვინც გაიტაცა და სავარაუდოდ ფიზიკური შეურაცხყოფაც მიაყენა მაიას, ამიტომ აუცილებელია ამ ადამიანების ჩართვა 4-2 დათუნაშვილის სიაში, მათ წინააღმდეგ სანქციების მიღება და მათი საერთაშორისო ძებნაზე დასმა. ჩემი გაპრეზიდენტების შემდეგ შეერაღებული ძალები გადმოა კონფლიქტის ხაზზე და ყველა ვინც შეეცდება ჩვენი მოქალაქეების დაჩაგვრას, დაკავებას, დაპატიმრებას, იქნება დაპატიმრებული თვითონ, ან ადგილზე ლიკვიდირებული. წავიდა მერ და იჩვილონ გაეროში. ჩვენ საქმე გვაქვს აბსოლუტურად ისეთ პოლიტიკურ სუბიექტთან, რომელიც არ ცნობს საერთაშორისო სამართლის ნორმებს, რომელმაც მოახდინა ჩვენი ქვეყნის ტერიტორიების ოკუპაცია. ერთადერთი რაც ჩვენ გვაქვს რესურსი და უნდა მაქსიმალურად ეფექტურად გამოვიყენოთ, ეს არის ყველა საერთაშორისო ორგანიზაციის ინფორმირება, ყველა დონის რეზოლუციებში ამის ასახვა. აი ამაზე უნდა მოხდეს სრული კონსოლიდაცია ჩვენი პოლიტიკური რესურსის. ორთვიანი უკანონო პატიმრობის შემდეგ სოხუმის იზოლატორიდან 52 წლის ზაურ გურჩიანი გაათავისუფლეს. საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებმა საქართველოს მოქალაქე 5 აგვისტოს ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონოდ გადაკვეთის ბრალდებით აიყვანეს. რეგიონულ საკითხებში საქართველოს პრემიერ-მინისტრის მრჩევლის აპარატში აცხადებენ, რომ გურჩიანმა ოკუპირებული აფხაზეთის ტერიტორია გუშინ ღამე დატოვა და ოჯახს დაუბრუნდა. ოჯახის ინფორმაციით მასზე ფიზიკური ზეწოლა არ განხორციელებულა, თუმცა გურჩიანი მძიმე ფსიქოლოგიურ მდგომარეობაში იმყოფება. აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებული მოქალაქე ოკუპირებულ ტერიტორიაზე ნათესავების მოსანახულებლად დადიოდა. თაღლითური გზით დიდი ოდენობით თანხების მითვისება ეს არის ბრალი, რომელიც სამშენებლო კომპანია სვეტის დამფუძნებელს გივი ჯიბლაძესა და დირექტორს თორნიკე ჯანელიძეს წარუდგინეს. ადვოკატის განცხადებით, დაკავებულები ამ ბრალს არ აღიარებენ და დუმილის უფლებას იყენებენ. ვალერი გელბახიანის თქმით, საქმის მასალებში ფიგურირებს 66 დაზარალებული და 1,600,000 ამერიკული დოლარი. სამშენებლო კომპანია სვეტის ხელმძღვანელები გუშინ დააკავეს ბრალდებულებისთვის აღკვეთის ღონისძიების შეფარდებაზე სასამართლო ხვალ იმსჯელებს. ედავებიან იმას, რომ თაღლითური გზით მოქალაქეებისაგან აიღეს ვითომ და ბინის ასაშენებელი თანხები, რომელთა რაოდენობამ შეადგინა 1,600,000 დოლარი. არ აღიარებენ თავს დამნაშავედ, ისინი
მათ დრო მოითხოვეს იმის, რომ გაეცნონ მასალებს, რომ ამის შემდეგ ვიცით ჩვენებები ამ შემთხვევაში იყენებს პოზიტიურ უფლებას დუმილის თაობაზე. ბანკის ხეობიდან სირიაში წასული ცოლ-ქმარი და მათი მცირეწლოვანი ბავშვი დაბომბვის შედეგად დაიღუპნენ. გავრცელებული ინფორმაცია დღეს დადასტურდა. 34 წლის აღაზა ბორჩაშვილის და მისი მეუღლის 35 წლის კახა ტოხოსაშვილის მათი მცირეწლოვანი ვაჟის გარდაცვალების გამო პანკისის ხეობის სოფელ დუისა და ბირკიანში ბირჩაშვილებისა და ტოხოსაშვილების ოჯახები სამძიმარს დილიდან იღებენ. გავრცელებული ინფორმაციით ტოხოსაშვილი სირიაში ოჯახით 4 წლის წინ წავიდა. კახა ტოხოსაშვილი ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფოს რიგებში იბრძოდა. BBC ჟურნალისტებმა ქალაქ მოსულში, ერაყში ერთ-ერთი ქალაქი, რომელიც მიწასთან არის გასწორებული, ნახეს აღაზას პასპორტი და გვამების, რა თქმა უნდა, იდენტიფიცირება შეუძლებელია, იმიტომ რომ დაახლოებით 1 წლის წინანდელი ის უნდა იყოს. დღეს უკვე ოჯახმა დაიწყო სამძიმრის მიღება. საბოლოოდ აქამდე რაღაცნაირად იმედი მაინც ჰქონდათ, რომ რაღაც სიახლე იქნებოდა, მაგრამ აი ბოლო ინფორმაციამ დაადასტურა მათი გარდაცვალების შესახებ. საბრძოლო ვაზნების უკანონო რეალიზაციის ფაქტზე სამხედრო პოლიციამ 3 პირი დააკავა. გამოძიების ინფორმაციით ბრალდებულების ბინიდან დამხმარე სათავსოდან და ავტომანქანიდან ამოღებულია დიდი რაოდენობით საბრძოლო ვაზნები. ბრალდებულებს აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდათ. ბრალის დადასტურების შემთხვევაში მათ 9-დან 13 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრებათ. დაკავებულებიდან 2 სამხედრო, 1 კი სამოქალაქო პირია. ჯარების ლოგისტიკური უზრუნველყოფის სარდლობის შეიარაღებისა და ტექნიკის სარემონტო ბაზის საბრძოლო მასალების შენახვის სპეციალისტი გგ დანაშაულებრივ კავშირში იმყოფებოდა საავტომობილო ბაზის საშტაბო ასეულის მეთაურის მოადგილე ზმ-თან, რომლებიც მოქალაქე სბ-ს დახმარებით ახორციელებდნენ შეიარაღებისა და ტექნიკის სარემონტო ბაზიდან მართლსაწინააღმდეგო დაუფლებული საბრძოლო ვაზნების უკანონო რეალიზაციას. ბრალდებული საცხოვრებელ ბინებში, დამხმარე სათავსოებში და ავტომანქანაში ჩატარებული ჩრეკების შედეგად ამოღებული იქნა დიდი რაოდენობით საბრძოლო ვაზნები. სახლიდან რაც იქნა ამოღებული იარაღი, ეს ყველა იყო კანონიერი. ჩემი დაცვის ქვეშ ყოფის. რაც შეეხება ვაზნებს მანქანიდან, სავარაუდოდ იკვეთება, რომ სწორედ ეს ის ვაზნებია, რომლებიც არის გამოტანილი თავდაცვის სამინისტროდან. მაგრამ ჩემი დაცვის ქვეშ ყოფს, მათთან შემხებლობა არ ქონია. მოუტანა, გეტყვით, როგორც მონადირე კაცს, მოუტანა თავისმა ნათესავმა, ჩვენ შემდგომლობა გვაქვს შეტანილი ცალკე წარმოებად გამოყოფის თაობაზე, იმიტომ რომ ჩვენ სამხედრო თავდაცვის სამინისტროთან და სამხედრო პირებთან შემხებლობა არ გვაქვს. ჩაერთვებიან თუ არა ვანო მერაბიშვილის მკურნალობაში უცხოელი სპეციალისტები. ადვოკატის განცხადებით გადაწყვეტილებას ოჯახი მსჯავრდებული ზუსტი დიაგნოზის შემდეგ მიიღებს. კერძო კლინიკიდან მატროსოვის ციხეში დაბრუნების შემდეგ მსჯავრდებული ექს-პრემიერის ოჯახმა ახალი განცხადება რამდენიმე წუთის წინ გააკეთა. ამ ადამიანს საფუძველი აქამდეც არსებობდა უამრავი მის გათავისუფლების. ჩვენ რამოდენიმეჯერ გვეთქვა უარი ვადაზე ადრე გათავისუფლებაზე. ჩვენ გასაჩივრებული გვაქვს სასამართლოში და ველოდებით უკვე რამოდენიმე თვეა მეორე ვადაზე ადრე გათავისუფლება მოგვისწრო, ისე რომ სასამართლო საერთოდ არ ატარებს პროცესებს. ოჯახის თავარი მოთხოვნა არის დაისვას სწორი დიაგნოზი და მოხდეს დიაგნოზის მიხედვით მისი მკურნალობა, რაც დღემდე არ ხდება. აი ეს არის ჩვენ ძალიან მარტივი მოთხოვნა, რაც გვაგვაჩნია. უცხოელ ექსპერტებს ჩვენ ვაძლევთ ამ კვლევებს, თუ რა კვლევებია ჩატარებული, რა გამოკვლევები განხორციელა მისმათ და ველოდებით ასე გიორგიმ თქვა და თქო თქვენ საშუალებითაც რომ იქნება დროულად მოგვაწოდონ მედიკლაბში ჩატარებული კვლევები და ბოლო კონსილიუმის შედეგები, რათა ესეც გადაუგზავნოთ სპეციალისტებს, რომ მათ გამოთქვან მოსაზრება თუ ჭირდება შემდეგი კვლევა თუ რა ღონისძიებებია გასატარებელი ამასთან დაკავშირებით. ვანო მერაბიშვილი დღეს კლინიკა მედიკლაბიდან კვლავ პენიტენციურ დაწესებულებაში დააბრუნეს. ყოფილი პრემიერ-მინისტრი კლინიკაში დამატებითი კვლევებისთვის იყო გადაყვანილი. ექიმების განცხადებით მერაბიშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია და შეშფოთების საფუძველი არ არსებობს. მედიკოსების ცნობით გამოირიცხა სიმსივნე და ამ დროისთვის მუშაობა ჰორნერის სინდრომის დიაგნოზზე გრძელდება. მერაბიშვილი მატროსოვის ციხეში უკვე მოინახულა მისმა ადვოკატმა. მსჯავრდებულის შესახებ განცხადება გააკეთა იუსტიციის მინისტრმა. შედგა მედიკლაბში მაღალკვალიფიციური პროფესიონალი ექიმების
კონსილიუმი მათ აზრს მოусმინოთ. ყველა მათი აზრი არის შემდეგი, რომ სახეზე იმის საპირისპიროდ, რასაც აცხადებდნენ ადვოკატები, არ არის დამბლური პროცესები და დამბლა, რომ სიმსივნური პროცესები გამორიცხულია, ასევე ექიმების აზრით გამორიცხულია ინტოქსიკაცია, ანუ მოწამვლა, მაგრამ ჩვენ მაინც მათ ვთხოვეთ და ეს გაკეთდა, რომ საზღვარგარეთ გადაგზავნილი იყოს სისხლის ნიმუშები, რომ გამოიცხოს ასევე მოწამვლის თეორია, რომელიც ადვოკატებს აქვთ. იყო თუ არა პაატა ბურჭულაძის მეუღლე ინფორმირებული დღევანდელი გამოკითხვის შესახებ. პროკურატურაში აცხადებენ, რომ ანჟელა ვასილენკოსთან შედგა შესაბამისი კომუნიკაცია და ფონდი იავნანა საქმეზე ის მოწმის სტატუსით უნდა დაეკითხათ. სახელმწიფო ბრალდების ცნობით ვასილენკომ გამოძიებას არ მიაწოდა ინფორმაცია, რომ დღეს ქვეყანას ტოვებდა. პაატა ბურჭულაძის მეუღლემ საქართველოს რამდენიმე საათის წინ დატოვა და მოსკოვში გაემგზავრა. ანჟელა ვასილენკოს განცხადებით ის არ გაურბის გამოძიების შეკითხვებს და მათ 8 ოქტომბერს საქართველოში დაბრუნების შემდეგ უპასუხებს. მისი ადვოკატის ინფორმაციით, გამოკითხვა სწორედ 8 ოქტომბერს იყო ჩანიშნული, თუმცა თარიღი მოულოდნელად შეიცვალა. გამოძიების ინფორმაციით, ფონდ იავნანას დიდი ოდენობით თანხების შესაძლო მითვისება გაფლანგვის საქმეზე. საქმე დასკვნით ეტაპზეა, საქმის მასალების მიხედვით კი ფონდის თანხებიდან პაატა ბურჭულაძის მეუღლის ავიაბილეთებზე დაახლოებით 254,000 ლარი, ხელფასზე და სხვა ხარჯზე კი 83,000 ლარი დაიხარჯა. ოქტომბერს დაუბრუნდები. უკან დასაბრუნებელი ბილეთი მაქვს, პროკურატურას ყველაფერი ვუთხარი. ჩამოვალ 8 ოქტომბერს და მინდა პროკურატურის ყველა კითხვას პასუხი გავცე. ბოლო 7 თვის განმავლობაში განხორციელდა რამოდენიმეჯერ კომუნიკაცია იმის თაობაზე, რომ ანგელა ვასილენკო გამოცხადებული იყო საგამოძიებო უწყებაში და მიეცა ჩვენება იმ საკითხებთან დაკავშირებით, რაც მნიშვნელოვანია გამოძიებისთვის, თუმცა ყველა შემთხვევაში ის არასაპატიო მიზეზით თავს არიდებდა სამართალდამცავ ორგანოებში გამოცხადებას. განათლების მინისტრმა ახალი მოადგილე გამოცდების ეროვნული ცენტრისა და კიდევ რამდენიმე უწყების ახალი ხელმძღვანელი პირები წარადგინა. მინისტრის მოადგილედ ნათია ზედგენიძე ჯიშკარიანი დაინიშნა. შოთა რუსთაველის საქართველოს ეროვნული სამეცნიერო ფონდის გენერალურ დირექტორად ზვიად გაბისონია. მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის დირექტორად კი ბერიკა შუკაკიძე. ამასთან განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრის დირექტორად დაინიშნა გიორგი ვაშაკიძე, ხოლო შეფასებისა და ეროვნული გამოცდების ცენტრის დირექტორად სოფიო გორგოძე. საკადრო ცვლილებებთან დაკავშირებით მიხეილ ბატიაშვილმა ბრიფინგზე ისაუბრა. უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებების სააპელაციო საბჭოს საჩივრით მიმართა შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტმა. უმაღლესი სასწავლებლის ავტორიზაციის საბჭოს 2018 წლის 20 აგვისტოს გადაწყვეტილების ხელახლა განხილვას ითხოვს. ამ გადაწყვეტილებით უნივერსიტეტს სტუდენტთა მიღების პროცესი 1 წლით შეუჩერდა. უნივერსიტეტის ადვოკატის სოსო ბარათაშვილის მოსაზრებით აღნიშნული გადაწყვეტილება კანონს ეწინააღმდეგება. გადაწყვეტილება, რომლითაც შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტს 1 წლის ვადით შეეზღუდა სტუდენტთა მიღება, ასევე ნაცვლად 3,500 სტუდენტთა კონტინგენტი დაუმტკიცდა 2,500 სტუდენტის ოდენობით. ეწინააღმდეგება მოქმედ კანონმდებლობას, ჩვენ საჩივარში ცლად არის დასაბუთებული ის კანონდარღვევები, რომელიც დაშვებული აქვს ავტორიზაციის საბჭოს. პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტმა ნაციონალური მოძრაობის დანაშაულებრივ რეჟიმად გამოცხადების თაობაზე რეზოლუციის პროექტზე კენჭისყრა გადადო. კომიტეტის დღევანდელ სხდომაზე პატრიოტთა ალიანსის მიერ მომზადებულ პროექტზე იმშელეს. საპარლამენტო უმრავლესობის წევრებმა აღნიშნეს, რომ რეზოლუციის პათოსს იზიარებენ, თუმცა მიიჩნევენ, რომ დოკუმენტის სამართლებრივი მხარე გასამართია, რადგან საკანონმდებლო ორგანოს ვიდმე სისხლის სამართლის პასუხისმგებაში მიცემის უფლება არ გააჩნია. კომიტეტის თავმჯდომარის ეკაბესელიას განცხადებით, კომიტეტი დოკუმენტის თაობაზე სამუშაო შეხვედრას გამართავს, რის შემდეგაც მას კენჭს უყრიან. რაც შეეხება რეზოლუციის შინაარსს, პატრიოტთა ალიანსი ნაციონალური მოძრაობის დანაშაულებრივ რეჟიმად გამოცხადებას ითხოვს. რეზოლუციის პროექტში ნათქვამია, რომ მიხეილ სააკაშვილისა და გიგა ბოკერიას მმართველობის პერიოდში საქართველოში დამყარდა დანაშაულებრივი ავტორიტარული რეჟიმი. მე რჩება შთაბეჭდილება, რომ ერიდებიან თვითონ ტერმინს დანაშაულებრივი რეჟიმი. იმიტომ რომ არ იციან რა რეაქცია მოყვება ამას ჩვენი დასავლელი კოლეგების მხრიდან. ჩვენს რეზოლუციაში ეს ტერმინი შემთხვევით არ არის ასახული. ყველაფერი ის რაც ხდებოდა ადამიანების მოკლა ქუჩაში, მშვიდობიანი მანიფესტაციების დარბევა, ქონების წართმევა,
მედიის დატერორება, ბიზნესის დატერორება, ყველაფერი ეს იყო სისტემური დანაშაული. 2004-12 წლის სამართლებრივი და პოლიტიკური შეფასება ჩვენთვის არ არის არც სირთულე და არც ახალი და ეს გავაკეთეთ უკვე რამდენჯერმე იმ დადგენილებით, მათ შორის 2016 წელს მივიღეთ. სამართლებრივად უბრალოდ უნდა საჭირო არის რეზოლუციის მოთხოვნების დახვეწა, არის ფორმულირებები გასამართი და იმის შემდეგ უკვე კომიტეტს კენჭისყრა შეუძლია ჩაატაროს და გამოჩნდება პოზიციები. დღეს 22 საათზე პირველ არხზე პრეზიდენტობის კანდიდატების მიხეილ სალოაშვილის, გიორგი ლილოაშვილისა და კახაბერ ჭიჭინაძის დებატები გაიმართება. პირველი არხი საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილე კანდიდატებს გარდა მაუწყებლის მიერ გათვალისწინებული ფორმატებისა ერთმანეთში შეთანხმების შემთხვევაში დებატებისთვის საერთერო დროს უთმობს. დებატები შედგება 4 ბლოკისგან. 3 ბლოკში კანდიდატებს წამყვანი დაუსვამს შეკითხვებს, ხოლო ერთი ბლოკი ერთმანეთთან თავად კანდიდატების შეკითხვებს დაეთმობა. კანდიდატების წარდგენის რიგითობა და პირველ კითხვაზე პასუხი განისაზღვრება მათი საარჩევნო ნომრით უმცირესიდან უმეტესის მიმართულებით. ყოველი შემდგომი პასუხის ან რეპლიკის შესაძლებლობა მიეცემა რიგით შემდგომ კანდიდატს. ასევე კანდიდატებს ექნებათ 1 წუთი საკუთარი თავის წარსადგენად. პარტიებს შორის დებატებზე შეთანხმების შემთხვევაში პირველი არხი თხოვნით მიმართავს ყველა საპრეზიდენტო კანდიდატს რამდენიმე დღით ადრე აცნობონ საკუთარი შეთანხმების შესახებ პირველ არხს, რათა ცვლილებები დროულად დაისახოს საეთერო ბადეში. შეგახსენებთ 28 ოქტომბრამდე საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში მაყურებელ საშუალება ექნება საპრეზიდენტო კანდიდატებს 3 სხვადასხვა ფორმატში გაეცნოს. დებატები და მათი კანდიდატების ხედვების წარდგენა ასევე გადაიცემა საქართველოს რადიოს FM 102 და 4-ის ეთერში. ჩვენი სტუმრები იქნებიან მიხეილ სალოაშვილი, გიორგი ლილოაშვილი და კახაბერ ჭიჭინაძე, რომლებიც შეთანხმდნენ მაშინ, როდესაც საზოგადოებრივი მაუწყებელი ხვდებოდა კანდიდატებს, იმავე დღეს შეთანხმდნენ ისინი ჩვენთან დებატებში მონაწილეობაზე და შესაბამისად მათი შეთანხმების საფუძველზე დღეს ჩვენ გავმართავთ დებატებს და მომავალშიც ვიმედოვნებთ, რომ კანდიდატები შეძლებენ ერთმანეთთან შეთანხმებას და გამოიყენებენ ჩვენს პლატფორმას იმისთვის, რომ საზოგადოებას შევთავაზოთ ეს დებატები. ქალთა უფლებები და ამ კუთხით ქვეყანაში არსებული მდგომარეობა თემაზე ეროვნულ ბიბლიოთეკაში საპრეზიდენტო კანდიდატებს შორის დებატი გაიმართა. შეხვედრა ქალთა მოძრაობის მიერ იყო ორგანიზებული. მიწვეული კანდიდატებიდან დებატში მონაწილეობა მხოლოდ დავით ბაქრაძემ და დავით უსუფაშვილმა მიიღეს. მათ საკუთარი საარჩევნო პროგრამის იმ მიმართულებებზე ისაუბრეს, რომელიც ქალთა უფლებების დაცვასა და არსებული მდგომარეობის გამოსწორებას ეხება. ჩვენ 21 საუკუნეში კიდევ საუბრობდეთ თუ არა იმაზე, რომ ქალი და მამაკაცი თანასწორია. არადა ჩვენს ქვეყანაში ეს სასაუბროა, ეს ასახსნელია, ეს განსამარტია. საქართველოს პრეზიდენტი, სახელმწიფოს მეთაური ჭირდება სწორედ სახელმწიფოს მეთაურად და სახელმწიფო შედგება მოქალაქეებისგან და მოქალაქეთა ნახევარზე მეტი ამ ქვეყანაში სწორედ ქალია. პარტია თავისუფალი საქართველოს პრეზიდენტობის კანდიდატი მხარდამჭერებს სენაკში შეხვდა. კახა კუკავამ ისაუბრა თავის საარჩევნო პროგრამაზე. პრეზიდენტობის კანდიდატმა სალომე ზურაბიშვილი, გრიგოლ ვაშაძე და ევროპული საქართველოს კანდიდატი დავით ბაქრაძე გააკრიტიკა. ჩვენი ქვეყნის უბედურება არის ის, რომ ბოლო 5 წელია არჩევნებში მონაწილეობენ მარტო ქოცები და ნაწები და შუაზე იყოფენ ბიულეტენებს. მე მოუწოდებ იმ ადამიანებს, რომლებსაც არც სააკაშვილი მოწონს, არც ივანიშვილი მორჩონს, ნუ დარჩებით სახში, მოდით არჩევნები. ჩვენ უნდა დავამთავროთ ამ ქვეყანაში ქოცების და ნაწების კოაბიტაცია. ივანიშვილი და სააკაშვილი ეს არის ორივე ერთი და იგივე პრობლემა. იმას ყავდა ახალაია, ამას ყავს ფარცხალაძე, არანაირი სხვაობა მათ შორის არ არის. გაერთიანებული ოპოზიცია ძალა ერთობაშია საქართველოში აკრედიტებულ დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს შეხვდა საპრეზიდენტო კანდიდატის ინფორმაციით საუბარი წინა საარჩევნო გარემოში შეეხო. გრიგოლ ვაშაძის განცხადებით ყურადღება გამახვილდა თუ რამდენად თანაბარ გარემოში მიმდინარეობს წინა საარჩევნო კამპანიები. შეხვედრის დასრულების შემდეგ დიპლომატებს მედიასთან კომენტარი არ გაუკეთებია. სალომე ზურაბიშვილი საგარეჯოს გურჯაანისა და ყვარლის მოსახლეობას შეხვდა. პრეზიდენტობის კანდიდატმა შეხვედრაზე მოქალაქეების თანასწორობაზე ilaparaqa, მათ შორის ისაუბრა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებებსა და საზოგადოებაში მათი ინტეგრაციის მნიშვნელობაზე. შეხვედრას კახეთის გუბერნატორი ირაკლი ქადაგიშვილი და საპარლამენტო უმრავლესობის წევრები დაესწრნენ, ადგილი ჰქონდა მცირე ინციდენტსაც. სულთა პროვოკატორი ხარ, ვინახა? რატომ ეჭიდა? სალომე ზურაბიშვილი მაყალატე. კალი რომელიც საკუთარ ქვეყანას აბრალებს ომის დაწყებას, მას მხარი დაუჭირს. ვისაუბრე იმ
ძალიან დიდ წარმატებაზე, რასაც წარმოადგენს ქართული მეღვინეობა, რომელსაც მე ამდენი წელი ვესწრები თუ როგორ ვითარდება და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და სამაგალითო ვიტყოდი სხვა რეგიონებისთვის თუ როგორ შეიძლება რომელიმე დარგი იყოს აღორძინებული და წარმატებული თუნდაც საზღვარგარეთ. მხარდამჭერებს თელავში შეხვდა ლეიბორისტული პარტიის პრეზიდენტობის კანდიდატი შალვა ნათელაშვილმა ამომრჩეველს საკუთარი პროგრამის პრიორიტეტები გააცნო და პოლიტიკურ დებატებში ბიძინა ივანიშვილი გამოიწვია. Hei კახელნო ნამდვილ ქართველო მხურვალ საქართველო აქედან გადარჩა ოქტომბერია ძმების კახეთი 28 ოქტომბერს ბახტრიონზე ააფრიალებს გამარჯვების დროშას და მანამდე მე მოუწოდებ ღვინის ქარხნის მფლობელებს და დირექტორებს შეწყვიტეთ ივანიშვილ თოფაძე ტყემალაძის ვენახიდან ყურძნის მიღება და დაიწყეთ მევენახეებიდან კახელებიდან გლეხებიდან ყურძნის მიღება. აფხაზებთან და ოსებთან ურთიერთობის სწრაფი ტემპით აღდგენაზე ლაპარაკობს პრეზიდენტობის კანდიდატი თემურ შაშიაშვილი. კანდიდატის თქმით, აფხაზები და ოსები თბილისთან საუბრისგან თავს მიწების გაყიდვის პოლიტიკის, ეკლესიის დისკრედიტაციისა და კავკასიისა და ქართულთა ტრადიციების ღალატის გამო იკავებენ. პრეზიდენტად არჩევის შემთხვევაში თემურ შაშიაშვილი გეგმავს ყველა საჭირო ბერკეტის გამოყენებასა და ურთიერთობების დათმობას. არ ვთვლი, რომ ისინი ქართული ორიენტაციის ადამიანები არიან. პრობლემა სადაც გინდა, როგორც გინდა, მე მათ არ ამარტო დებატის მომხრე, მე ვიცი რომ მომავალი რომ შედგეს ჩვენ შორის დიალოგი მართალი წმინდა სუფთა ურთიერთობები უნდა იყოს. მე მაქვს ის ძალა რომ აფხაზებმა, ოსებმა, ქართველებმა ძალიან დიდი ურთიერთობები დავიწყოთ. ცენტრალური საარჩევნო კომისია 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნებისთვის ამომრჩევლების ინფორმირებას განაგრძობს. საუბნო საარჩევნო კომისიებმა ამომრჩეველთა საინფორმაციო ბარათების დარიგება დაიწყეს. ბარათის მეშვეობით თითოეულ ამომრჩეველს ექნება შესაძლებლობა მიიღოს ინფორმაცია არჩევნების, ასევე მისი საარჩევნო უბნის შესახებ და საჭიროებისას გადაამოწმოს ამომრჩეველთა სიაში საკუთარი მონაცემები. ისინი, ვინც არჩევნებში პირველად მონაწილეობენ, უშუალოდ ცესკოს თავმჯდომარისგან ამომრჩევლის ბარათთან ერთად ასევე მიიღებენ წერილობით მიმართვას არჩევნების მნიშვნელობასა და მათში მონაწილეობის შესახებ. თუ 8 ოქტომბრის ჩათვლით ამომრჩეველი არ მიიღებს ბარათს, მას შეუძლია დაუკავშირდეს ცესკოს სატელეფონო საინფორმაციო ცენტრს, ან საკუთარი მონაცემები დამატებით გადაამოწმოს ცესკოს მიერ შეთავაზებული სხვადასხვა ელექტრონული სერვისების საშუალებით. ხოლო თუ ამომრჩეველი აღმოაჩენს უზუსტობას მონაცემებში, მას შეუძლია 10 ოქტომბრის 18 საათამდე წერილობით მიმართოს შესაბამის საუბნო საარჩევნო კომისიას ან და იუსტიციის სამინისტროს სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს ტერიტორიულ სამსახურს. წინასაარჩევნოდ პარტიებისთვის გადარიცხული შემოწირულობებისთვის აუდიტის სამსახურში 10 ადამიანია დაბარებული. უწყებაში კონკრეტულ პარტიებს არ ასახელებენ, თუმცა აცხადებენ, რომ საუბარია შემოწირულობებით ლიდერ რამდენიმე პარტიაზე, რომლებსაც სულ 10 ადამიანმა ჯამში 78,000 ლარი შესწირა. შემწირველთა შემოსავლებიდან გამომდინარე აუდიტის სამსახურმა აღნიშნული საეჭოდ მიიჩნია. საკითხზე დღეს აუდიტის სამსახურში პოლიტიკური ფინანსების გამჭვირვალეობისა და კანონების მონიტორინგის საკითხზე მომუშავე დროებითი საკონსულტაციო კომისიის მეორე სამუშაო შეხვედრაზე ილაპარაკეს. მხარეებმა წინასაარჩევნო პერიოდში საარჩევნო სუბიექტებზე მონიტორინგის მონაცემები წარადგინეს. მათ შორის საუბარი შეეხო პარტიების შემოწირულობების დეკლარაციების წარდგენის, წინასაარჩევნო ხარჯებისა და რეკლამირების დაფინანსების საკითხებს. კომისიის საქმიანობაში 20 არასამთავრობო ორგანიზაცია მონაწილეობს. დამატებითი კითხვა გაგუჩნდა დაახლოებით 10 ფიზიკურ პირთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენ მოვიწვიეთ შესაბამისი უწყებით გასაუბრებაზე. ეს არის რამოდენიმე პარტიის ლიდერი, პარტიის შემომწირველი ფიზიკური პირი, ეს არის უბრალოდ დამატებითი დასასუსტებელი კითხვები, რომელიც ამ ეტაპზე გვაქვს. ასევე ვიმსჯელეთ სავარაუდო დარღვევაზე, რომელიც სამართლიანი არჩევნების მიერ არის წარდგენილი და სავარაუდოდ ამომრჩევლის მოსყიდვის ნიშნებს შეიცავს და ფაქტი ჯერ შესწავლის ეტაპზეა, ასევე საიას მიერ წარდგენილი საჩივარზე, რომელიც ჯერ კიდევ წინასაარჩევნო პერიოდში ნაციონალური მოძრაობის მიერ საგარანტიო დოკუმენტების, ამომრჩევლებისთვის საგარანტიო დოკუმენტების გადაცემის ფაქტს ეხმიანებოდა. ყველა სიახლეს 7 ენაზე გაეცანით ერთი ტივი იჯიზე მოამბე 18 საათზე კი დღეს ამით დასრულებული აქვს. მადლობთ რომ გვიყურებთ.